დაბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის ბოლოს სტუმართან ერთად ილიას უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი ბელა ციფურია გვეწვია სტუდიაში. მოგესალმებით ქალბატონო ბელა. დიახშტობის ქალბატონ ბელა, ვიდრე ჩვენ მთავარ თემაზე დავიწყებდეთ საუბარს, დღეს ყველა სტუმარს დაუსვით ეს შეკითხვა და არ დავარღოთ ტრადიციას, თქვენც კითხავთ. რამდენად მნიშვნელოვანია, როგორ ფიქრობთ და მიესალმებით თუ არა იმას, რომ ეროვნული სამოსის დღე დაწესდება ჩვენს ქვეყანაში. დღეს არის პირველი მცდელობა რომ გაიმართოს სამინო შემოხსენე აბანოთუმის ტერიტორიაზე. ადამიანები, რომლებსაც აქვთ ეროვნული სამოსი და აქვთ სურვილი იმისა, რომ მიიღონ მონაწილეობა, ნებისმიერ სურვილს შეუძლია, რომ ჩაერთოს ამ ეგრეთ წოდებულ აქციაში. თქვენ რამდენად მიესალმებით ამ წამოწყებას? ზოგადად ჩვენ როგორ გამოვიცხირებით, უკაცრავად გამოიყურებით. თქვენ ძალიან კარგად გამოიყურებით, ძალიან სიმპატიურად. ცოტა შეიძლება თანამედროვე ტექნოლოგიების და ტელევიზიის გარემოს ფონზე გარკვეული ასონანსია, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ამითი ხას უსვამ ჩვენი კულტურული ტრადიციის მნიშვნელობას და თანამედროვეობის კავშირს კულტურულ ტრადიციასთან. ტიციან ტაბიძე, რომელზეც დღეს ასე უნდა ვახსენო მისი სახელი, რამდენადაც მე-20 საუკუნის ქართული ლიტერატურას შევეხებით, თქვენ შემთხვევაში იყოდა ასე, რომ ჩრიამზია, პირადად თქვენ შემთხვევაში არა, ქართულ ტრადიციაზე, რომ ჩრიამზითებს ატანებდნენ ვეფხვის ტყავსას, ამას ქვია ჩოხიანი დადაისტები. ანუ გენერალური შეფასება. დიდი მადლობა. ასე რომ პროსტორ ტიციან ტაბძეს მადლობა ამ სიტყვებისთვის. ცხადია, ჩვენ ცხოვრობთ თანამედროვე ეპოქაში, ჩვენ ვერ ავუგლით გვერდს იმას, რომ შეიძლება თქვენ ჩოხის სამოსიდან მობილური ტელეფონი ამოიღოთ და ასე. ქილების ნაცვლად აქ სადღაც შეგედოთ iPad-ი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კულტურულ ტრადიციასთან კონტაქტი და ის შინაგანი კავშირის დაცვა და რაც თავარია მემკვიდრეობების და მემკვიდრეობითობის დაცვა, ის განცდა, რომ ჩვენ ვართ გარკვეული უწყვეტი ტრადიციის გამგრძელებელი თაობა და ეს არის ის ფასეულობა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გადავწეთ ასევე ჩვენ შემდგომ თაობას, რომელიც იქნება ინტეგრირებული თანამედროვე სამყაროში, თანამედროვე ღირებულებებში, მაგრამ მას ეცოდინება, რომ საკუთარი კულტურული ტრადიცია არის მისი ღირებულება. თუ ამ განცდით იქნება ეს დღე დაწესებული, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ის ადამიანები, რომლებიც ჩაიცმევენ ეროვნულ სამოსს, ამით მოინდომებენ სხვაზე უპირატესობის დამტკიცებას, მაშინ ეს რასაკვირველი არ არის სწორი ფორმა იმის დამტკიცებას, რომ მე უფრო ღრმად მესმის ჩემი ეროვნული იდეა, მე უფრო ღრმად მესმის ჩემი კავშირი ჩემს სამშობლოსთან, ვიდრე შენ, ვისაც ამ წუთას გაცვია დახეული ჯინსი. აი ეს უპირატესობის განცდა არის არა, მე ვამბობ, მე ძალიან მომწონს ახალგაზრდა სტუდენტი, რომელიც შეიძლება შემოვიდეს აუდიტორიაში, ეცას დახეული ჯინსი, ან და თქვა თმა კონდეს. რა თქმა უნდა, თმა კონდეს ლურჯად შეღებილი, ან ძანეთ ხანდახან ასეც ხდება, მაგრამ მას ძალიან სერიოზული კეთილშობილური შინაგანი ბუნება კონდეს და ასევე ის თავისი პიროვნებით იყოს გაცილებით უფრო ტოლერანტული, გაცილებით უფრო ნაკლებ აგრესიული, ვიდრე ის ადამიანი, რომელიც შესაძლოა რაღაც უპირატესობის მოპოვებას. ანუ მარტივად რომ თქვა, სიგნიყდის მიხედვით არასოდეს არ უნდა შეაფასო, ხო? აი ეს ჯერ კიდევ ილია ჭავჭავაძეს მუთხრა მოხევეს, როდესაც უთხრა, რომ ტალავერი რომ არ გაცვია, ქართული როგორ გიცნო, რომ ქართველი ხარ და განაკაცი მარტო ტალავერით შეიძლებაო ილია მოპასუხა, მაგრამ მოხევის პასუხიც ამაზე იყო, რომ გარეგნულად ტალავერით და მე რომ გაგიცნობ, მე გავიგებ ვინ ხარ. გენიალური პასუხი მოვისმინა თქვენ. გან ამ დღესთან დაკავშირებით. ნამდვილად. შეგვიძლია დინო გადავიდეთ. განაგზავნოთ ჩვენი საუბრის ძირითადი თემა. წიგნის წარდგინება უნდა მოხდეს დღეს, რომლის ავტორიც თქვენ ბრძანდებით, ქართული ტექსტი საბჭოთა, პოსტსაბჭოთა, პოსტმოდერნულ კონტექსტში. ქალბატონ ბელა, რომ გითხრათ, რამდენი ხანი ამ წიგნზე მუშაობთ და რა არის მისი ძირითადი შინაარსი, რა არის მოცემული ამ გამოცემაში? წიგნზე ძალიან დიდი ხანია მუშაობ, ეს არ არის ერთადერთი მიმართულება, რომელზეც მუშაობ, სხვა მიმართულებითაც მიწევს და ხოლმე ვთქვათ ნაშრომის მომზადება, მაგრამ ამ წიგს მიუხედავად იმისა, რომ ცალკეული ნაწილები დიდი ხანია ქვეყნდებოდა, ერთი საერთო იდეა მთლიანებს, ეს არის მე-20 საუკუნის ქართული ლიტერატურის და ქართული ლიტერატურის როგორც ტექსტის და მეორე მხრივ კონკრეტული ცალკეული ტექსტების წაკითხვის შესაძლებლობა სხვადასხვა კონტექსტებთან მიმართებაში. ჩვენ მე-20 საუკუნე გამოვიარეთ ძალიან დრამატული, ძალიან მრავალი კატაკლიზმით ახსავს და შესაბამისად შეუძლებელია ეს არ იყოს მიმართებაში ლიტერატურასთან და მეორე მხრივ შეუძლებელია ლიტერატურა თავის მხრივ არ ამშვამდეს მიმართებას. ეს შეიძლება
შეიძლება იყოს წინააღმდეგობა, რეზისტენტობა, მეორე მხრივ შეიძლება იყოს ადაპტირების სურვილი, შეიძლება იყოს საკუთარი კულტურული ავტონომიურობების დაცვის სურვილი. ეს ყველაფერი ლიტერატურულ ტექსტში ისახება. ისახება ლიტერატურულ განგრძობით წინამდვილეში, მაგრამ ისახება ცალკეულ ტექსტებში. ანუ ამ წიგნში მე ვეცდები ვისაუბრო ლიტერატურულ მოდელებზე, რომლითაც სოციალური და პოლიტიკური და იდეოლოგიური კონტექსტი მოქმედებს წერლობაზე და მეორე მხრივ წერლობა წინამდეგობას უწევს ამ კონტექსტებს. მაგრამ მეორე ეს არის საბჭოური და პოსტსაბჭოური კონტექსტები, იდეოლოგიური კონტექსტები, კონტექსტი საბჭოური ტოტალიტარული იდეოლოგიური კონტექსტი, რომელიც 19-ე საუკუნეში შემოდის საქართველოში, შემოდის ძალადობრივად და მას ახლდება სხვა კონტექსტი. რა კონტექსტია ეს? კულტურული თვალსაზრისით საქართველოში, თბილისში უკვე ძალიან გაძლიერებული, ძალიან საინტერესოდ მრავალფეროვნად მიმდინარე მულტიკულტურული თბილისის ავანგარდი, მოდერნიზმი და ავანგარდი. ეს არის ის გარემო, რომელშიც თანაარსებობენ, თანამშრომლობენ ქართველი სიმბოლისტი პოეტები, ისევე როგორც იმ პერიოდის სხვა ლიტერატურული დაჯგუფებები და რეალურად რუსეთის სამოქალაქო ომს და ბოლშევიკური რევოლუციას გამოქცეული ძალიან საინტერესო ხელოვანები დაწყებული ალექსი გრუჩონიხით, შეიძლება ეს იყოს იური ტინიანოვი, სერგეი გორეცკი, ან ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი ავტორი, მაგრამ ჩემთვისში ამაზე არ არის საუბარი. ჩემთვისში მოდერნიზმის და ავანგარდის კონტექსტი, რომელიც თბილისში იყო უკვე ძალიან ძლიერი და სერიოზული კულტურული ატმოსფერო ჰქონდათ შექმნილი და სერიოზული კულტურული ცენტრი იყო შექმნილი, ახალი კულტურული ცენტრი თბილისში, ეს ყველაფერი ციკში აისახება როგორც პრეკონტექსტი, იმიტომ რომ ეს არის ის, რასაც დაუპირისპირდა საბჭოთა იდეოლოგია, დაწყებული 20-იანი წლებიდანვე და განსაკუთრებით უკვე სტალინურ კულტურულ პოლიტიკას, რასაც უწოდებთ 20-იანი წლების ბოლოდან და 30-იანი წლების დასაწყისიდან, რომ ძალიან აგრესიულად მოიკიდა ფეხი. რაზეც უნდა თქვა სამწუხარო და ჩვენ ასაუბრეთ, რომ ან გაიმარჯვა ასე. რა თქმა უნდა, იმ პერიოდში სწორედ ამაზე მაქვს საუბარი, თუ რა მეთოდებით, რა ლიტერატურული და კულტურული მეთოდებით იმარჯვებს საბჭოური კონტექსტი, ან ვერ იმარჯვებს, ხო? ანუ საკუთხით ალბათ ვერ იმარჯვებს. გარკვეულწილად ისინი თავის მიზნებს აღწევენ, საბჭოური იდეოლოგია აღწევს, მაგრამ გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ დავინახავთ, რომ ლიტერატურის ზოგადი ბუნებრივი ტენდენცია უფრო ძლიერი იქნება. რომელია ეს ბუნებრივი ტენდენცია? ეს არის ქართული ლიტერატურის ტენდენცია, რომ თავი წარმოიდგინოს ევროპული კონტექსტის ნაწილად. როდესაც საქართველოსი ცისფერყანწელებს ჩვენს ძალიან მნიშვნელოვან ავტორებს, ერთი მხრივ, მეორე მხრივ გალაქტიონ ტაბიძეს, ასევე კონსტანტინე გამსახურდიას შემდგომ, ანუ თუნდაც ასევე მიხეილ ჯავახიშვილს, რომელსაც ასევე შემოაქვს ევროპული მთხრობის ტექნიკა, ანუ და ასევე ფსიქოანალიზის მეთოდი, ანუ როდესაც ეს დღეს ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული ფიგურები აკეთებენ ქართული ლიტერატურის მოდერნიზაციის პროექტს, ისინი ძალიან გაცნობიერებულად ამბობენ, რომ ჩვენ ქართული ლიტერატურა უნდა გავმართოთ ევროპული რადიოსით, ეს ციციან ტაბიძის სიტყვებია. მაგრამ მანამდე ჩვენ ვიცით, რომ ეს ამოცანა საქართველოში მოდერნიზაციის და ევროპეიზაციის ამოცანა დაიწყო ჯერ კიდევ 19-ე საუკუნის დასაწყისიდან, როდესაც ქართულმა რომანტიკოსებმა, შემდგომ რა თქმა უნდა ქართულმა რეალისტებმა, რეალისტების თავმა, რეალიზმით ავისთავათ ევროპული ესთეტიკური კულტურული მიმართულება. რა თქმა უნდა, ეს არის ისეთი პროცესი, რომელიც დაწყებულია 19-ე საუკუნის დასაწყისიდანვე, ქართული ლიტერატურის მოდერნიზაცია და ევროპეიზაცია, მაგრამ ცისფერყანწელები ამას აკეთებენ განსაკუთრებული მონდომებით, განსაკუთრებული ენთუზიაზმით და ამას ხელს უწყობს საქართველოს თავისუფალი დემოკრატიული რესპუბლიკის ატმოსფერო, კულტურული და ისეთი რა თქმა უნდა პოლიტიკური და სოციალური თავისუფლების ატმოსფერო, რომელშიც ქართველი და არაქართველი, ანუ რუსეთის იმპერიის სხვადასხვა ქალაქებიდან სხვადასხვა ეთნიკური წარმოშობის ავტორები, ეს არის პოეტები, მხატვრები, ხელოვანები, არტისტები, რა თქმა უნდა, ისინი ჩამოდიან საქართველოში და აქ იმართება უნიკალური კულტურული დიალოგი, მულტიკულტურული დიალოგი, ვიტყოდი. ანუ ეს ყველაფერი ჩემთვის ამ წიგნის ფიქრისას არის პრეკონტექსტი, რომელიც სამწუხაროდ ძალიან გაცნობიერებულად საბჭოური იდეოლოგიის და ასევე საბჭოური იდეოლოგიზირებული ლიტერატურული კრიტიკის მიერ იქნა შეცვლილი. რა მეთოდებით იქნა ეს შეცვლილი? სანამ დაიწყებოდა აგრესიული 1927 წლის სისხლიანი მეთოდები, თუმცა საქართველოს სისხლიანი მეთოდები დაიწყო ჯერ კიდევ 21 და 24 წელს, სანამ ასეთი, მაგრამ უშუალოდ კულტურაზე მუშაობა სანამ დაიწყებოდა, ქართულ ავტორებს 20-იან წლებში მეტნაკლებად ჰქონდათ, მეტნაკლებად თავისი ესთეტიკური ფორმატით მუშაობის საშუალება. მაგრამ უკვე 20-იან წლების
ბოლოდან, 20-იან წლების ბოლოდან ეს ყველაფერი ძალიან აგრესიულად შეიცვალა. როგორ შეიცვალა? საბჭოთა ხელისუფლებამ აიღო ერთი მხრივ ისეთი კულტურული ფიგურები, რომლებიც მან გამოარჩია იმისთვის, რომ ეთქვა, რომ აი რახან მე ეს განიშნით იქნენ ეს ფიგურები. აი ამისკვაც მაგალითად დონალდ რეიფილი, ქართული ლიტერატურის ძალიან მნიშვნელოვანი მკვლევარი, ინგლისელი მკვლევარი, თვლის, რომ ეს უბრალოდ იყო სტალინის და ბერიას რაღაცა კალვინისეული ღმერთი. მსგავსად ისინი გადაწყვეტენ, რომ აი მე ამ ფიგურას გამოვარჩევ და ავიღებ და ამას გავხდი ჩემი იდეოლოგიის და ჩემი კულტურული პოლიტიკის სახეთ და სხვას კი ჩამოვიშორებ, გავწირავ. ხო, ანუ ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ისეთი სიტუაცია, რომ გალაქტიონ ტაბიძე აღმოჩნდა ასეთი კულტურული ფიგურა და გალაქტიონ ტაბიძისგან სახალხო პოეტის ფიგურის შექმნა, მისი გასაბჭოება, ასე ვთქვათ, და მისი სოვეტიზირებული იერის შექმნა ერთ-ერთი ამოცანა იყო საბჭოთა ხელისუფლებისთვის. თუ თქვენ გადაშლით ქართულ საბჭოთა ენციკლოპედიას, რომელიც 50-იან წლებშია გამოცემული, იქ პირველი გალაქტიონზე რაც წერეს, ეს არის ქართველი საბჭოთა პოეტი, ქართული საბჭოთა პოეტის პოეზიის ფუძემდებელი. იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ასე არ გახდა. იმის მიუხედავად, რომ გალაქტიონისგან საბჭოთა ხელისუფლებამ შექმნა საბჭოური სახე, ის მაინც ყველასთვის დარჩა სიმბოლისტური პოეტების ავტორად. ხო, მაგრამ ყველა ხო ვერ უძლებდა ამას, ქალბატონო. ვინც გაძლება სხვადასხვა გვარი შეიძლება იყოს, შეიძლება პოეტმა გარკვეული კომპრომისისთვის დაწეროს კომპრომისი და ასეთ ბოლშევიკურ შემთხვევაში შეიძლება თითქმის ყველა შეხვდები, თითქმის ყველა მეტნაკლები ვერბალური ტექსტუალური კომპრომისით ცდილობს გარკვეული თუნდაც საკუთარი პიროვნული ღირებულების შენარჩუნებას, საკუთარი ესთეტიკური ღირებულების შენარჩუნებას აი ამ ფონზე. მაგრამ რა კრიტიკულები უნდა ვიყოთ თუ არა, აი როგორ ფიქრობთ, თქვათ თუ არის თქვენ წიგში ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ალბათ ხშირად მოგისმენიათ იგივე თქვათ სტუდენტებისგან, შეიძლება მოისმინოთ ეს თქვა, რომ ძანეთ აი ნახეული ჯინსებით თქვა, რომ კი გენიალური პოეტია თქვა გალაქტიონი, მაგრამ აი რატომ? არ უნდა რატომ იყოს მე შემოხედვაში არც ერთი საფრთხე. შეგვეცვლება ეს წარმოდგენა? არა, საქმე მეშია, რომ ლიტერატურის ცოდნეობა დღეს არ არის სასამართლო, სწორედ საბჭოთა დროს იმართლებოდა ლიტერატურული გმირების სასამართლოები, მაგრამ დღევანდელი ლიტერატურა რა თქმა უნდა არ შეიძლება იყოს. ჩვენ არ განვშჯით და არ ჩვენ ვსჯელობთ, ჩვენ ვფიქრობთ ლიტერატურის შესახებ და არავის არ აქვს იმის უფლება, რომ თქვას როგორ უნდა მოქცეულიყო პოეტი, ან და როგორ უნდა მოქცეულიყო ხელოვანი. ჩვენ მხოლოდ იმაზე ვფიქრობთ, რა გარემო პირობებმა, რა გარეგნულმა, გარემო კონტექსტმა მიიყვანა პოეტი ამ გადაწყვეტილებამდე, ამ ტექსტამდე. რატომ მოხდა, რა წინამდგობის ფორმები ან მეორე მხრივ რა მორჩილების ფორმები შეიძლება ვიპოვოთ ჩვენ ლიტერატურის. აი ნიკო სამადაშვილი მახსენდება, რომელსაც აი ეს არ შეხებია, ფიქრობთ? საქმე მეშია რომ სწორედ აი ნიკო სამადაშვილზე საგანგებო წიგში არ ვლაპარაკობ, მაგრამ საუბრობ იმ კონტექსტებზე, როგორ ამის შედეგად, ანუ საბჭოური კულტურული პოლიტიკის შედეგად გამოდევნილი იქნა მოდერნისტული კულტურული კონტექსტი, მთლიანად წაშლილი იქნა კულტურული მეხსიერებიდან და ის ადამიანები, რომლებიც უკვე 40-იან, 50-იან, 60-იან წლებში იზრდებოდნენ საქართველოში, თუ მათ ბედნიერი შემთხვევა მიიყვანდა და საკუთარი რაღაცა შინაგანი ინტუიციური ინტერესი მიიყვანდა ამ კულტურის აღმოჩენამდე, ხომ კარგი თუ არა, და ჩვენ ამას ვთქვათ სასკოლო თუ საუნივერსიტეტო თუ კულტურულ თუ სოციალურ გარემოში ამას ადვილად ვერ აღმოაჩენდა ადამიანი. მაგრამ დავასრულოთ, ბატონო, სამწუხაროდ იწურება ჩვენი დრო, დავასრულოთ. კი ბატონო, ანუ მე ვაგრძელებ საუბარს იმითი, რომ ეს შემდგომ უკვე პოსტ ომის შემდგომ პერიოდში და პოსტ სტალინურ პერიოდში ჩანაცვდა ისეთი კულტურული არეალით, რომელმაც ქართულმა ლიტერატურამ შექმნა. ეს არის ნაციონალური ნარატივის კულტურა, კულტურა, რომელიც მთლიანად ეროვნულ იდეაზე არის ორიენტირებული, ვთქვათ, ის ავტორები დაწყებული მუხრან ნაჭავარიანი თუ მრმალებანი დამთავრებული, ვთქვათ, ქართველი რომანისტებით იქნება ეს ოთარჭილაძე თუ რა ვიცი თუნდაც და ჯაბო ამრიჯები. ისინი ქმნიან ლიტერატურას, რომელიც ორიენტირებულია ეროვნული თავისუფლების პერსპექტივაზე, ეროვნული თავისუფლების იდეაზე. მაგრამ მეორე მხრივ ეს ლიტერატურა გარკვეულად ახშობს კულტურულ სიტუაციას. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ იმ ავტორებს, მაგრამ კულტურულ სიტუაციას შესაძლოა ახშობს არა ნაციონალური ნარატივის კულტურა, არამედ საბჭოური რკინის ფარდაც ხარდია. საბჭოური რკინის ფარდის მიღმა ქართულ ლიტერატურას არ აქვს საშუალება თავისი ბუნებრივი არეალისადმი, როგორიც
იყო უკვე ევროპული ლიტერატურული და კულტურული არეალი, ბუნებრივი არეალისადმი ინტეგრირების სურვილი გამოხატოს და იწყება რაღაცნაირად ორიენტაცია მხოლოდ იმაზე, რომ ლიტერატურა დაისახავს მიზნად იზოლირება გააკეთოს საბჭოთა სისტემისგან, ქართული სინამდვილე მოაქციოს საბჭოთა სისტემისგან დაცულ სივრცეში. მაგრამ ამან ჩვენ მიგვიყვანა გარკვეულწილად კულტურულ იზოლაციამდე, რასაც პოსტსაბჭოთა პერიოდში სერიოზულად თქვაც ხვავს ქართული ლიტერატურა და ქართული კულტურა ზოგადად. მაგრამ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია, ეს იყო მოდერნისტული ტენდენცია, გადავიდა პოსტმოდერნისტულ ტენდენციაზე. გადავიდა მანამ, სანამ წერლები ამას რეალურად მიზნად დაისახავდნენ. ეს მე ვსაუბრობ იმაზე, რომ გურამ დოჩანაშვილის, გივი მარგველაშვილის, იგივე ოთარ ჩხეიძის შემოქმედებაში ჩვენ ვსაუბრობთ ისეთ ტენდენციებზე, რომელიც მხოლოდ იმიტომ შეიძლება მწერალთან გაჩნდეს, რომ ეს მწერალი იცნობს მოდერნისტულ კულტურას, ტრადიციას და ამ გზას მიჰყავს ის პოსტმოდერნ კეთილი, ქავტომ ბელა. ძალიან საინტერესო. ძალიან გვიჭირდა თქვენი შეჩერება, თუმცა ბოდიში. არ პირიქითი რეგლამენტი. მე ერთი რამე უნდა გთხოვოთ, თუ კი თქვენ კითხულობთ ხოლმე საჯარო ლექციებს, მე აუცილებლად ვიქნები ერთ-ერთი თქვენი მსმენელი, დიდი სიამოვნებით. და წიგნი, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, ბუნებრივად თქვენ თქვით, რომ დიდი ხანი მუშაობთ ამ წიგნზე და შეუძლებელი იყო, რომ 15 წუთში ჩაგვეტია მაშინ არსობრივ მხარეზე საუბარი აი ამ ცირე დროში. ამიტომ ისღა დაგვრჩენია, რომ წავიკითხოთ ეს წიგნი ჩვენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ დიდი სიამოვნება მელოდება წინ ამ სახით. მოდი კიდევ ერთხელ დავაანონსოთ სად და რომელ საათზე შედგება პრეზენტაცია წიგნისა. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის წიგნის სახლი გამოშე ჭავჭავაძის 32 7-ის ნახევარზე. გილოცავთ და გთხოვთ, რომ პირობა მოგცეთ, რომ კიდევ იქნებით ჩვენი აცემების გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ბელას. მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი ბელა ციფურია გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.